თავისუფალი უნივერსიტეტის საგანმანათლებლო კონკურსი დასრულდა. Პროექტში Free Competition ორი გამარჯვებული გამოვლინდა. გამარჯვებულების სწავლას თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლაში გააგრძელებენ. პირველი ადგილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტმა მოიპოვა. Მას სწავლის პირველი წლის საფასურს Liberty Bank-ი დაუფინანსებს. Პროექტი სამი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. მასში მონაწილეობა სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებმა მიიღეს. ისინი ორგანიზატორების და ჟიურის წევრების დავალებებს ასრულებდნენ. მონაწილეებს ახალ სერვისებზე დაკნობით ან ძველის გამოყენებით უნდა წარმოედგინათ ბიზნეს გეგმა. შემაჯამებელი პრეზენტაცია 16 სტუდენტმა წარადგინა. საკმაოდ რთული დავალება იყო. მოკლევადებით, თუმცა ყველა კარგად იმუშავა, ყველა თავაუღებელი ამას აცენებდა, რომ შეიძლება დაეწერა პროექტი. რავი, მაყოფილი ვარ, საერთოდ არ ველოდი ამარჯებას მართალი გითხრა, თუმცა გამიმართლა. გამარჯვებული მიიღებს ერთწლიან სრულ დაფინანსებას თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლაში სწავლებისათვის. მეორე ადგილზე გასული ნაწილობრივ დაფინანსებას, ხოლო მესამე და მეოთხე ადგილზე გასულები უფლებას რომ თავისუფალ უნივერსიტეტის სტუდენტები გახდნენ. მე ჩემთვის იდენტიფიცირება გავაკეთე იმ სპეციალისტების, რომელთან მე სიამოვნებით ვითანამშრომლებდი და ბუნებრივია, თქვა იგივე თავისუფალი უნივერსიტეტის სახით პერიოდულად შევთავაზებ მათ, რომ პრაქტიკის სახით იქნება თუ იქნება თუ მათ ინტერესი გაუჩნდათ, რომ ბიზნეს მედიაში გადმოინაცვლონ ასეთი საშუალება მიწა საკუთარ თავსაც და მათ. Okay.